ოჯახთან ერთად ვიკრიბებით, ხვდებით ახალ წელს, სრული ოჯახის შემადგენლობა და მერე უკვე მეგობრებთან სტუმრად. ტრადიციულად საცივი უნდა იყოს და ჩურჩხელა, გოზინაყი, რა ვიცი, ტრადიციული კერძები. 31-ში ვემზადებით ახალ წელს შესახვედრას. გოზინაყი, ჩურჩხელა, ყველაფერი საცივი, რაც საჭიროა, ყველაფერი უნდა იყოს. ტრადიცია კი გვაქვს, მაგრამ საშუალება არა გვაქვს, რომ მოვემზადოთ ყველანაირად. ქუჩაში ზივარ თუ ცარიელი პური წავიღოთ. ტრადიცია ყველანაირი გვაქვს, ვიცით როგორ უნდა მოვემზადოთ, მაგრამ არ არის საშუალება. 31-ში ცოტა ნამსხვრევს ვაკეთებ, ნაძვის ხეს მორთავს და რაღაც მაგიდას ვალაგებ და ვამზადებ, სახს ვალაგებ, გავალამაზებ და თუ სტუმრები მოვლენ და ხვდებით სტუმრებს, ჭამენ, სვავენ და ქეიფობენ, მიდიან ეგრე. ოჯახში ხვდებით კი. სახაცლოა, გოზინაყი, გოჭის ხორცი და ასე შემდეგ. მე ხა მემზადებით როგორც ყოველთვის 12 საათს. როგორც ყოველთვის ოჯახში ხვდებით. თითო ჭიქით აღნიშნავთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად ახლა ტრადიციულად ვამზადებთ კერძებს, გოზინაყი რაც პირველ რიგში, საცივი და ასე შემდეგ. და ამემზადები პენსიონერი როგორ ამემზადები? არა, ოჯახთან ერთად ხვდები. როგორ იქნება ეს ახალი წელი? რა ვიცი. ისეთი არა როგორც უწინ იყო. უფრო ნაკლები. არ გვაქვს შემოსავალი, არ არის იმდენი პენსიონერი ვარ წამლებში მინდა რაღაცა და არა, არანაირ ტრადიციები მუშაო 31-ში და მერე ვისვენო. ვისაც აქვს საშუალება მემზადება და ვისაც არა კრა უყოხ. თეატრი იყო, ქონდა კოჭი, საცივი. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო და ეხლა როგორც იქნება, ისე შევხვდებით. რა ვიცი, ჯერ ვერ ვემზადებ, მაგრამ ვცდილობ ნენელო ნახოთ ჯერ. არა, ვსწავლობ და ამიტომ ჯერ არ დაუთხოვე, ამიტომ ჯერ მე ვსწავლობ. მომზადება მერე. არ დარჩები, მე უნდა ერევანში წავი, უნდა დაინიშნოს გოგოები იქ არიან, სწავლობენ იქა. აი ერევანში უნდა შეხვდეთ? ხო, ხო. არა, ხო. ძალიან კარგად თბილად, კულტურულად გაგებით სითბოთი, ყოველში კარგით. პოზიტიურად 31-ში აღარაფერს არ ვაკეთებთ. ვალამაზებ სახს. შენი რა, შენიერი განწყობით რა თავარია? რა შეძლებს და გვარად როგორც შეგვიძლია რა. მე მგონი არც ისე ცუდად, კარგად. შენი რა, კარგ განწყობაზე ვარ ძალიან. თან ჩემი წელი მოდის. ერთი წელი და ძალიან სასიამოვნო განწყობაზე ვარ. რა ვიცი, როგორც ყველა ქართველი კაცი, მაგის მე ველოდები უკეთესობას და კაი ცხოვრებას და კაი ახალ წელს. რაც გინდა ძნელი ცხოვრება იყოს, ქართველი კაცი მაინც ნახულობს საშუალებას, რომ შეხვდეს.